გაგრძელება მიბრძანე. აბა რაში გავეჩებიოთ მაგარი? ეს რა არის მართლა? ეს რა არის მართლა თავს თუ მე? მართლა თავს გონი ახალი წელი. გაბრაზებულია, ოხ ბატონო, შენ რა გითხარი? რა კაი ხასიათზე იყო ბავშვი. რა ლამაზი დღეა, როგორ მიყვარს ახალი წელი. მოდით საახალწლო ლექსის თქმაში გავაჯიბროთ ერთმანეთს. მოდი დავაჯიბროთ. ბიჭოს რა თოვლი მოსულა, ნეტავ საიდან მოსულა, იმდენ ხანს დააგვიანდა, ალბათ ძალიან შორიდან, აუ რამდენი ფიფქია, ფიფქები ცაში მიფქრიან, ასე ლამაზი თუ იყო ზამთარი არც მიფიქრია. ფიფქების ცეკვა მოწებნეს ცეკვალ-ყენა, მომინდა ღმერთო ქვეყანა და ლოცე ახალი წელი მოვიდე. ითოვა და ითოვა. ითოვა და ითოვა, ირგვლივ სულ დაგვითოვა, სადაც მიწა იპოვა, ისე არ დაგვიტოვა. ჩემი გული სიხარულით რა. თოვლის ქურქა. თოვლის ქურქა ზამთარმა ფიფქით გადაგვიტოვა. აუ რა. ნაძვის ხეო, ნატრის ხეო, ლამაზო და მშვენიერო, როგორ მინდა შენს გარშემო მე ვიმღერო და თან ვიცეკვო. ჩვენთან არ შეგეშალოს არ შემეშლებაო და და ერთო და ჩვენს და ჯვართო, ხინვასა და სიცივეში, რა გინდოდათ დღეში მართო, ხედავ სახედად იფსხვინდა, გადვიმშვენეთ უფლებს ხარი ახალისთვის, თუ მარი ხარ ჩვენი ზამთრის მეზობალი.